გაინტერესებთ, სად შეიძინოთ თურქულ ნედლეულზე დამზადებული სრული ორთოპედიული მატრასები, მაშინ ეს რეკლამა თქვენთვისაა. მოგესალმებით, მე კახაბერ შანშაშვილი ვარ, ორთოპედიული მატრასის სპეციალისტი, უკვე 15 წელიწადია. თქვენთან გვაქვს გამოტანილი ორი მოდელი, ერთი არის 23 სანტიმეტრის სიმაღლეში, მეორე არის 29 სანტიმეტრის სიმაღლეში. შიგ თავში ვიყენებთ ჩვენ შეფუთულ ზამბარებს, რადგან ყველა ზამბარა მოძრაობს ცალ-ცალკე. როდესაც ვჯდებით, მოძრაობს მხოლოდ და მხოლოდ ის ადგილი, სადაც ვჯდებით. ზამბარის გარშემო გამოყენებული გვაქვს 10 სანტიმეტრიანი სოფტის უმაღლესი ხარისხის ღრუბელი და ზამბარის და ღრუბლის ზემოდან ვხმარობთ 2 სანტიმეტრიან რბილ თექას, რათა ზამბარამ და ღრუბელმა არ დაკარგოს თავისი ეფექტი. თექის ზემოდან ამ კონკრეტულ მოდელზე გამოყენებული გვაქვს ანტიალერგიული ბამბის ქსოვილის ნაჭერი თავის სანტიმეტრნახევრიან სოფტის ღრუბელთან ერთად. რაც შეეხება 29 სანტიმეტრიანი მატრასის სიმაღლეს და რატო განსხვავდება სიმაღლეში? სიმაღლეში განსხვავდება მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამის გამო, მას აქვს დამატებული 5 სანტიმეტრიანი მემორი ფოუმი, რომელიც იღებს სხეულის ფორმას. როდესაც ვჯდებით, ჩადის ის 5 სანტიმეტრი ქვევით და როდესაც ვდგებით, უბრუნდება თავის ადგილს. ამასაც ზემოდან აქვს ანტიალერგიული ბამბის ქსოვილის ნაჭერი და გვერდებიც, რაღა თქმა უნდა, არის ანტიალერგიული ბამბის ქსოვილი. ამ კონკრეტული მოდელების შესაძენად საჭირო არის მოგწეროთ პირად შეტყობინებაში ან გამოგიგზავნოთ კომენტარი ან დარეკოთ მითითებულ ნომერზე. მადლობა ყურადღებისთვის და მეტი სიახლებისთვის არ დაგავიწყდეთ ჩვენი გვერდის გამოწერა.